გადაცემა კვირიაკეს სპონსორია ჯეოკოლი, ჭიპლარის სისხლის ბანკი. Sagamom mshvidobisat zurpaso telemaqurebleba. Gadatsema kuriage traditsionalad mogesalmobat da bedinier mshvidobian kuiras kisurebt. 15 februaris martmadidebeli samqaro 12 sauplo dghesasstavltagan ert-ert gamurcheuls mirkmis dghesasstavls aghnishnavs. Gadatsema kuriage giotsavt am dghes da qovelive sauketsos kisurebt. 7 februaris tsminda grigol khtismetqvelis dghes fotisa da khobis eparkhie gamurcheulat shekhvda. Სადღესასწაულო წირვალოცვა ფოთისა და ხობის მიტროპოლიტმა მეუფე გრიგოლმა ფოთის საკათედრო ტაძარში აღავლინა. წირვის დასრულების შემდეგ კი ფოთის თეატრში მეუფეს ანგელოზის დღე მიულოცა სასულიერო პირებმა და მათმა ოჯახებმა. ნახეთ ანა პაპასკირის სიუჟეტი. საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია 7 თებერვალს წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველის ხსენების დღეს აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით ფოთისა და ხობის მიტროპოლიტმა გრიგოლმა ფოთის ღვთისმშობლის შობის სახელობის საკათედრო ტაძარში ღამისთევით მსახურება აღავლინა. მღვდელმთავარმა წირვის დასრულების შემდეგ შეკრებილი მრევლი დალოცა და მათ წმინდანის ღვაწლზე ესაუბრა. დღესასწაულობთ წმინდა დიდი მღვდელმთავრის სოფლიოს მართლმადიდებელი ეკლესიის სამთაგან ერთ-ერთი მნათობის გრიგოლ ღვთისმეტყველის ხსენებას, რომლის სახელის ტარებაც პატივად მხვდა, სახელის ტარების პატივიც მე მხვდა და შესაბამისად პასუხისგებლობაც. ჩვენ ხედავთ წმინდა ისტორიაში როგორ ადის ჯვარზე ის, ვინც უცოდველი არის. გასულ კვირას ჩვენ ასეთ სიტყვები მოვისმინეთ წმინდა წერილში. უკვე თუ ქრისტეში დამკვიდრება გსურს, მოციქული გვეუბნება, განემზადე იმისათვის, რომ შენ დევნილი იქნები, შენ შეურაცხყოფილი იქნები. და ეს იმიტომ ხდება, ჩემო ძვირფასებო, რომ წუთი სოფლისთვის ქრისტე მიუღებელი იყო ყოველთვის. მიუღებელი იყო გუშინ, დღეს მიუღებელი იქნება წუთი სოფლისთვის სხვალას და ზეგას. რატომ ხდება ეს? იმიტომ, რომ წუთი სოფლის სული წარმავალია და დროებითია. ის მოკლევადიან სიხარულს ეძებს, მოკლევადიან განცხრომას. Და ყოველივე სილამაზე, რასაც ჩვენ ვეტრფით ამ წუთის სოფელში, დროებითი და წარმავალი არის. ჭკნობადი არის, ყობადია, ხრწნადი არის. ხოლო ის, რასაც იესო ქრისტე გვთავაზობს, უბერებელი და უჭკნობი არის, წარუვალი სიკეთე არის. ანუ ეს არის ფუნდამენტი ადამიანის მარადიულ ცხოვრებაში დამკვიდრებისა. ერთი სამწყსო და ერთი მწყემსი. ეს არის ქრისტეს ეკლესია. და ყოველი, ვინც უფალთან მოვა, ვინც ეკლესიის წევრი ხდება, ამ ერთსულოვნებას უერთდება და ერთი სამწყსო ხდება. თუმცა ცხოვრებას თავის სირთულეები ახლავს და არ ყოფილა იავარდით მოფენილი ქრისტეს მოღვაწეთა ცხოვრება, როგორც უკვე გითხარით. მათი ცხოვრებაც კი, ვინც თითქოს ასეთი პატივითა და დიდებით შეიმყო, რადგან ძალიან მძიმე განსაცდელების გადალახვა უხდებოდათ და მე მინდა სწორედ აი ამ კონტექსტში შევეხო გრიგოლ ღვთისმეტყველს, რომელიც უდიდესი მოღვაწეა ეკლესიისა, ვისაც აქვს მისი წერილები წაკითხული, მან იცის ეს და დაგვეთანხმება ამაში. ვისაც არა აქვს წაკითხული, მე მინდა გირჩიოთ, წაიკითხოთ მისი წერილები. ეს არის
როგორც უკვე გითხარით, უდიდესი მოღვაწე მნათობი ეკლესიისა და მთელი თავის ცხოვრება მოანდომა მართლმადიდებლობის მსახურებას, მართლმადიდებლობის დაცვას. დაცვას იმ შემოტევებისგან, რომელიც ხორციელდებოდა ქრისტეს ეკლესიის წინააღმდეგ. დაცვას, რომელიც გამოიხატებოდა ჭეშმარიტი ქრისტიანული სწავლების გავრცელებაში, სიცრუის მხილებაში. და სწორედ ამის გამო ძალიან ბევრი მტერი ყავდა მას. დიდი ცილისწამება მოდიოდა მასზე, ისე რომ ის ამას არ ფარავს და ამბობს კიდევაც თავის წერილებში. დღეს აი ამ დიდებულ მოღვაწეს, წმინდა მოღვაწეს, რომელმაც კონსტანტინოპოლის ტახტზე ყოფნისას ნახა რა, რომ მოძრაობა დაიწყო, რომელიც ცდილობს, რომ შფოთი შემოიტანოს ეკლესიაში და უპირისპირდება მის პატრიარქობას, იმისათვის, რომ ერთობის სული შენარჩუნებულიყო ეკლესიაში. ასეთ რამეს ამბობს, რომ დაემენ უგავხდები თქვენში განხეთქილებისა და განყოფის მიზეზიო. დატოვებს ტახს და მიდის, ასე ვთქვათ, ამ განსაკუთრებული სულიერი მაღალი მსახურებიდან. ეს იყო უმძიმესი გადაწყვეტილება, მაგრამ მისი გადასახედიდან ეს იყო ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება. ჩვენ ეკლესია გვასწავლის, სულიერი მოძღვრები ჩვენი გვასწავლიან, რომ ჩვენ დღენია და გუნდა ვკითხულობდე წმინდა წერილს, რათა კარგად გაგვიჯდეს ჩვენს გონებაში, ჩვენ ცნობიერებაში აი ეს მადლი, რომლის მატარებელიც არის წმინდა წერილი. აი ამ საქმეს ემსახურებოდნენ დიდი მოღვაწეები და მათ შორის გაბრიელ ეპისკოპოსი, გრიგოლ ღვთისმეტყველი და სხვანი და სხვანი. ეკლესია და ეკლესიის წევრები, თვითოული ჩვენთაგანი, დიდად ვართ დავალებული ამ ადამიანების წინაშე და დღესაც ვავედრებთ მათ ჩვენ სათხოვარს და მიმართავთ ლოცვით, რათა მეოხნი გვეყონ წინაშე ღვთისა და მლოცველნი იყონ ჩვენთვის, რომ ჩვენ გავძლიერდეთ. დღეს მოსული ვარ წირვაზე ხამისთებით, ულოცავ ჩვენს მეუფეს ფარველიან გოზის ხსენების დღეს და სრულიად საქართველოს მიულოცავ წმინდა გრიგოლის ხსენების დღეს, საქართველოს ფარველის ფარველი. დღევანდელ დღეს არის ჩვენი მეუფის გრიგოლის ანგელოზის ხსენების დღე. ჩვენი მრევლის სახელი წული და გული თულოცავთ მას ამ დღეს, ვუსურებთ სულის სიმხნევეს, ჯანმრთელობას, ძალიან დიდხან სიცოცხლეს, დიდხანს ყოფილიყოს თავის სამწყოსთან ერთად და ამ დღეს მიულოცავს სრულიად საქართველოს. ვირფასო მეუფენო, პატიოსანო მამანო და დედანო, გალბატონებო და ბატონებო, მოგესალმებით. გილოცათ დიდი მღვდელთავრის, ქრისტეს ეკლესიის ერთ-ერთი მნათობის, გრიგოლ ღვთისმეტყველის ხსენების დღეს. და ჩვენ აი ეს ძვირფასი საზოგადოება აქ შევიკრიბეთ იმისათვის, რომ აი ეს მნიშვნელოვანი თარიღი ერთად აღვნიშნოთ. ის ვალერიან გუნიას სახელობის სახელმწიფო თეატრის სცენა 7 თებერვალს მღვდელმსახურებსა და მათ ოჯახებს დაეთმოთ. როგორც ღონისძიების ორგანიზატორი გია დარჯანია ამბობს, მსგავსი სახის კონცერტი საქართველოში პირველად გამართა. მაყურებლის წინაშე სიმღერებით, ლექსებითა და ქართული ხალხური ცეკვებით სასულიერო პირების ოჯახები წარდგნენ. ღონისძიების იდეა ფოთისა და ხობის მიტროპოლიტ გრიგოლს ეკუთვნის. მთავარი მიზანი კი მღვდელმსახურებსა და მრევლს შორის არსებული ურთიერთობის კიდევ უფრო გაღრმავება და სითბოს განაწილება იყო.
როგორც სოფლის მარილი, მრავალ ჭირნახულ გადატანილი, უფლის კვართივით ერთი მთლიანი, რწმენა დავიცვით ვართ ქრისტიანი. Ერთ-ერთი პირველთაგანი არის. Და მე მინდა დღეს
უდიდესი მადლობის სიტყვებით მიმართო კათოლიკოს პატრიარქს. Ამ ადამიანს, რომელიც დღეს ნამდვილად უნდა ვთქვათ გადაუჭარბებლად, რომ ამ ქვეყანაზე მყოფთაგან ჩვენი ეკლესიის ნათობი არის. აი ეს წარმოდგენაც, ეს კონცერტიც, ეს მილოცვაც, რომელიც ფაქტიურად ჩვენი სამღვდელოების ოჯახების მონაწილეობით შედგა, შთაგონებული და ნაკარნახები იყო გრიგოლ ღვთისმეტყველიდან გამომდინარე. აი დღეს წინაშე არიან ჩვენი ეპარქიის სამღვდელოება. Მე ნამდვილად მადლობ ღმერთ თითოეული მათგანისათვის, ნამდვილად შემიძლია ვთქვა, არა წოდებისათვის, არა ფორმალობისთვის, არამედ ნამდვილად თავის შინაარსით, რომ ეს არის ჩვენი პატიოსანი სამღვდელოება. ეს არის ადამიანები, რომელთაც ასევე აქვთ ოჯახები, ყავთ შვილები, მეუღლეები, ასევე უხარიათ ბევრი რამ, რას თქვენ გიხარიათ, წყინდ, ტკივად. იგივე საზრუნავის წინაშე დგანან, როგორც თითოეული თქვენთაგანი. მემინდა, რომ ეს ადამიანები არამხოლოდ აი იმ სიმაღლეზე დავინახოთ, ამბიონის სიმაღლე რო ვქვია, და მოსამართლეები კი არ ვიყოთ მათი და დამატებით განკითხვების კორიანტელში კი არ ჩავეფლოთ, არამედ გული გავიწყოთ, დავინახოთ ისინი ჩვენ სიმაღლეზე, ადამიანურ სიმაღლეზე. მე მინდა პირველი შემიულოცო მეუფე გრიგოლს, ისე ანგელოზის დღე ეს არის. დღეს დევანდელი დღე არის წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველის განმავლობის ჩვენი ერთ-ერთი სახელოვანი ქართველი წმინდანის დევთავის გაბრიელ ქიქოძისცენების დღე და მისი მადლი იფარავდა საქართველოს, ჩვენს პატრიარქს წმინდა სინოდზეებს და საქართველოს მთელს მოსახლეობას. დღეს არის ჩვენი ეპარქიის ფარველი ანგელოზის დღეს. დღეს არაჩვეულებრივი დღე იყო. დღეს ფაქტიურად სამღვდელოება ანახა ის, რომ ეკლესია რაღაც არ არის, რაღაც საზოგადოებისაგან განცალკევებული რაღაც სხვა სტრუქტურა. ეკლესია არის ერის მეტად მნიშვნელოვანი ნაწილი და ფაქტიურად ჩვენს გილო და ოჯახის წევრებს სამღვდელოებას მიგველოცა მეუფე გრიგოლასათვის დღევანდელი დღე და როგორც შევძელი და მოახერხეთ, მოესიყვარულეთ, მოეფერეთ და ჩვენ პატარა საჩუქარი მიმართით სიმღერის სახით და ლექსის სახით ჩვენმა ოჯახმა, ასევე თითოეული მოძღვრის ოჯახმა. მერთმა უმრავლოს საქართველოს ასეთი დიდი დღესასწაულები და ფაქტიურად მე ვიტყოდი, რომ ძალიან დიდ და ძალიან კარგ და მადლიან საქმეს ჩაეყარა საბრძოლოდ. მე მინდა მეუფეს მივლოცო ანგელოზის დღე, ღმერთმა მრავალს დაასწროს. გამოსვლის წინ როგორც ყველა მეცნერვიულობდი და რა ვიცი, პირველი სიმღერა რო ვიმღერე, ცოტა გამიჭირდა, ნერვიულობდი. შემდეგ მივეჩვიო უკვე სცენას და არ გამჭირებია და არ შემშინები. კონცერტი იყო ძალიან კარგი. ეს კონცერტი ჩატარდა მეუფე გრიგოლის ინიციატივით და ძალიან კარგი იყო. ეს თვითონ ფონი ძალიან კარგი იყო და ძალიან ნერვიულობდი გამოსვლის წინ და არ ვიცი, მეუფე გრიგოლმაც დაგლოსა და კონცერტიც იყო არაშეულებრივი. ამანის ფონი შექმნა, რომ ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც არ ელოდებოდა, ისეთი რამ შეიქმნა, რამაც განაცვიფრა ბევრი ადამიანი და სახეზეც ყველა ეთქვა, რომ ეს იმდენად მოულოდნელი იყო მათთვის და იმდენად თან გასახარიც იყო, რომ ყველანი კმაყოფილები ვართ, ვინც მონაწილეობდით და რა თქმა უნდა ვინც ესწრებოდა აი ამ ღონისძიებას. საღამოს ჭყონდიდელი მიტროპოლიტი პეტრე, ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, სასულიერო პირები და სხვა მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. მაყურებლებმა მეუფე გრიგოლს ანგელოზის დღე მიულოცეს და კონცერტის შთაბეჭდილებებზე ისაუბრეს. როგორც ქალაქის მოსახლეობა ამბობდა, ყოველ გამოსვლას თან სიხარულის ცრემლი და დიდი ემოცია ახლდა. მადლობ ღმერთს ამ დიდი ცხადობისათვის, რომ დღეს თქვენთან ერთად ვიზეიმე, აი სიხარული გავიზიარე და მომსწრე და მოწვევარ ამ ისტორიული დღისა. მინდა მიულოცო პირველს ყოვლისა მეუფე გრიგოლს ანგელოზის დღე. ბევრი მნიშვნელოვანი საოცარი სასწაულები მომხდარა და საოცარი პროექტები განხორციელებულა ფოთისა და ხობის და სენაკის ასევე, რომელიც ეკუთვნოდა ამ ეპარქიას დაარსების დღიდან და მე როგორც ერისკაცი მომსწრე ვარ ამ პირველი
trebuie să se aucrebe bisara, cam vedeau pe tișeut, cam eu pe Grigol, i-a avut sam tot tauro, mă hoate alba, smisi, parali angelozis, lot sa curtrevit, a se vedea, smida sinodis, da patriarh, lot sa curtrevit. Agra minda, chitratro, mai trevandeli, tre, este armutgena, arcet proiect, arcet niște lova, ganhorțele, sakmes, tau și sulieri, da culturul, niște lova, dar ce am avut de bătut, ar fi mateba, Madlobă, mersam dinit valori satis. Valas gilotsa, trevandel dres. Ulotsao. Chuan savarel meupes, trevandel dres. Didi madloba undo utkha mas imisatvis, ro trevandel dre guachuka, imito ro dres iqo gansakutrebuli damokidebuleba chveni qelas ertmanetan, ragats saotsari sitqo, siqvarulis upevda am darbashi. Imito titeuli mojaxis tsevs გადავხოთ დიდი მადლობა რომელმაც ასე პირველ რიგში მეუფლებოთ თქვენ გიმასპინძლათ მოგილოცა დღევანდელი დღე ჩვენ თვითონ ჩვენ დაკასუფასპინძლათ კონცერტის პარალელურად ხელნაკეთი ნივთების თექისა და ნახატების გამოფენაც მოეწყო სხვადასხვა სკოლის მოსწავლეებმა და სასულიერო პირების ოჯახის წევრებმა საკუთარი ნამუშევრები წარმოადგინეს როგორც თავად ამბობდნენ ღონისძიებაში მონაწილეობა მათთვის დიდი პატივი და სიხარული იყო სახელოვნებო სამხატვრო სასწავლებელი უგმესი პატივის ძემი დიდი სიყვარულით უძღვნის თავის შემოქმედებას მეუფე გრიგოლს. Მისი ღვაწლი ჩვენი ეპარქიის ისტორიაში დარწმუნებული ვარ, რომ ოქროს ასოებით ჩაიწერება. დღევანდელ გამოფენაზე წარმოდგენილია ქართული დეკორატიული გამოყენებითი ხელოვნების და ხალხური რეწვის ნიმუშები, რომლებიც შესრულებულია ჩვენი სასწავლებლის მოსწავლეების მიერ. Როგორც ფოთისა და ხობის მიტროპოლიტმა გრიგოლმა განმარტა, მსგავსი საღამო ეპარქიის მოსახლეობისთვის კიდევ ერთხელ ბრწყინვალე შვიდეულში გაიმართება. დეკანოზ იოანე მალაღურაძის გარდაცვალებიდან მე 40 დღეს მისი სულის მოსახსენიებელი პანაშვიდი მეუფე მელქისედეკმა და მეუფე დიმიტრი მზესტაფონში ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძარში აღასრულეს. ნახეთ ნათია კარანიძის სიუჟეტი. Atara Marta დღეს მამას ფოტოსურათებიდან გვაცნობს. ფოტოალბომს დიდი სიფრთხილით ფურცლავს და ცდილობს ბავშვური ტიტინით მამას ძველებურად მოეფეროს. ერთ თვეზე მეტია დეკანოზ იოანე მალაღურაძეს. ოჯახი ცრემლიანი თვალებითა და მონატრებით იხსენებს. Мама იოანეზე შემიძლია ძალიან დიდი მონატრები და გულისტკივილით თქვა პირველი სიტყვა, რომ мама იოანე იყო ქრისტეს მაძიებელი ადამიანი. Ქრისტეს მოყვარული ეკლესიის გულანთებული შვილი თავისი ერის მოყვარული ადამიანი ტკივილის ერის ტკივილის გამზიარებელი და მოსურნე რომ მისი ერი ღვთისმშობლის წილქვედრი საქართველო მეტად ძლიერი და გახარებული ენახა ეს იყო მისი ძალიან დიდი სურვილი და ნატრა ერის კაცობაში ირაკლი მალაღურაძე 27 წლის ასაკში მარგვეთისა და უბისის ეპარქიაში იოანე ნათლისმცემლის სახელობის საკათედრო ტაძარში ხელდასხმულ იქნა დიაკვნად 2005 წელს როდესაც ვაბარებდი მე სემინარიაში ხოლმე მაშინ შევიტყვე რომ ისიც აბარებდა სემინარიაში და ერთ კურსზე ვიყავით შემდეგ კურსელები ვიყავით ერთად დავამთავრეთ ეს ნამდვილად არ ვიცი როდის მიიღო მან გადაწყვეტილება იმის შესახებ რომ ეკლესიურად ეცხოვრა თუმცა ქაშვეთის წმინდა გიორგის ეკლესიაშიც ერთად მსახურობდით სტიქრით ვიყავით შემოსილები შემდეგ ერთად სწავლობდით სასულიერო სემინარიაში და შემდეგ მოხდა კურთხევა ჩვენი ერთმანეთი გავიცანთ იოანე ღვთისმეტყველის ტაძარში თბილისში ოდესაც мама მაშინ ირაკლი მალაღურაძე იყო სტიქაროსანი და ალბათ მისი ტაძარში შემოსვლის დღიდან მისი ღვთისმსახურება გარდაუვალი იყო და ეს მალევე მოხდა, мама მალე ჩვენი ოჯახის შექმნიდან მალევე აკურთხეს დიაკვნად, გაიარა ეს საფეხური და მალევე მღვდლად აკურთხეს 2000
9 წელს. Მას შემდეგ მისი ცხოვრების ყოველი წუთი ღმერთისა და მრევლის სიყვარულსა და სრულვაში გაატარა. გულით ბავშვივით ლაღი თავის სამწყსოსაც მუდამ სიყვარულისკენ მოუწოდებდა. მამა იოანე იყო მოძღვარი, რომელიც გამოჩეოდა უდიდესი სიყვარულით თავისი მრევლის მიმართ, ზოგადად ხალხის მიმართ. ყოველას ძალიან დიდი სიტყვით და სიყვარულით გვახსენდება მამა იონეს. გახდათ პიროვნება, რომელიც თითქმის არასოდეს ხმას არ უწევდა ხოლმე, რაც არ უნდა გაღიზიანებული და ანერვიულებული ყოფილიყო, ყოველთვის სიყვარულით გამოხატავდა თავის სათქმელს და ის სიმრავლე ადამიანებისა და მრევლისა, რომელიც მას გარს ეხვია, არის ზუსტად დადასტურება იმ დიდი სიყვარულზე, რასაც ეს ადამიანი აფრქვევდა. სიყვარულის მქადაგებელი იყო მამაო და ყოველი მისი ქადაგება მთავრდებოდა სიტყვებით: გიყვარდეთ ერთმანეთი, გიყვარდეთ უფალი. უფლის სიყვარულს გვასწავლიდა, ერთმანეთის სიყვარულს გვასწავლიდა და წუნებული ვარ მამაო, სული ნათელში იქნება და ის ჩვენთვის ილოცებს და ეს ერთობლივი სიყვარული და ერთობლივი ლოცვა ჩვენ ქვეყანასაც შეეწევა, თითოეულ ჩვენთაგან ის ოჯახს და ამიცი უფალს ხო ნათელში აყოფოს მისი სული ძალიან მიჭირს ახლა. ძნელია წარსულში ისეთ ადამიანზე საუბარი, რომელიც სულით და გულით იყო ღვთისშვილი, რასაც ქვია. უდიდესი მეგობარი და უდიდესი მხარდამჭერის მქონე ადამიანი გახლდათ და ღმერთმა მოიხსენოს მისი უკვდავის სული. ძალიან რთული არის უპირველეს ყოვლისა ოჯახისათვის, შემდეგ დიდი დანაკლისია ეკლესიისათვის და ჩვენთვის მეგობრებისათვის. ყველას დაგვაკლდა და ნათელში ამყოფოს უფალმა მისი უკვდავის სული. მამა იონეს ტრაგიკულად გარდაცვალებიდან მე-40 დღეს მარგვეთისა და უბისის ეპისკოპოსმა მელქისედეკმა და ხორნაბუჯისა და ჰერეთის ეპისკოპოსმა დიმიტრიმ ზესტაფონში ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის საკათედრო ტაძარში ერთობლივი წირვა აღავლინეს მამა იონეს სულის მოსახსენიებლად. ჩვენ დღეს შევიკრიბეთ, რათა ჩვენს ეპარქიაში მოღვაწე ერთ-ერთი მოძღვრის გარდაცვალებიდან მე-40 დღე არის დღეს. მე მას არ ვიცნობდი, მაგრამ იმდენი კარგი მაქვს მოსმენელი მასზე, რომ და იმდენს დაწყვიტა გული თავისი ამ ქვეყნიდან წასვლით, რომ ის მითქვამს ის, რომ როდესაც მე წავალ ამ ქვეყნიდან, ღმერთმა ქნასო ასე დავენანო, თქვათ, ადამიანებს. მაგრამ ჩვენ კარგად მოგვეხსენება, რომ ადამიანი უკვდავია, მისი სული უკვდავია და გარდაცვალება, ანუ ერთი მდგომარეობიდან მეორე მდგომარეობაში გარდაცვლას ნიშნავს. მამა იოანე თავისი საქმით და თავისი ერთგულებით ეკლესიისა და უფლისა და ეკლესიისადმი გამორჩეული იყო და მას არამხოლოდ ამ ეპარქიაში, არამედ მთელ საქართველოში იცნობდნენ ასეთ გამორჩეულ მოძღვრად. შეიძლება გავკადანიერდე და თქვა, რომ დიდებული დღე არის. და რატო? დღეს არის ადამიანის და უფლის შეხვედრა. მისი სული დღეს წარდგა ღვთის წინაშე და ეს მალას დიდებული დღე არის, რომ ის სულმა უნდა დაიმკვიდროს საუკუნო სამყოფელი, ცათისასუფეველი. მე მჯერა, რომ ის სული ცხონდება და უფალთან არის, მისი სული უფალთან განისვენებს. წირვის დასრულების შემდეგ სასულიერო პირებმა მამა იონეს საფლავზე სულის მოსახსენიებელი პანაშვიდი გადაიხადეს. ჩესვენებულისა დეკანოზისა იოანესათვის და რათა შენს მათხოვენი შეწოდებან იმათი ესიძი დაუნებიეთი Oh.
Mama Ioane 30 წლის ასაკში აღესრულა. Ოჯახს და მრავლს დიდი მწუხარება დაუტოვა, თუმცა ნუგეშიც დიდია. მართალთა საუფელში მამა იონესთან შეხვედრის სიხარულის მოლოდინი. 30-ში გარდაიცვალა და 2 იანვარს ჰქონდა დაბადების დღე. დაბადა 31 წლის. ერთმა აცხონოს მისი სული და დაუმკვიდროს სათასასუფეველი და მე მჯერებს კიდევაც რომ მისი სული უფალთან განისვენებს. მე დღეს წარდგება მისი სული უფალთან და დაიმკვიდრებს საუკუნო სამყოფელს. სათასასუფეველს, სადაც მართალი განისვენებენ, სადაც არც ჭირი არის, არც ურვა, არც სულთქმა, არამის არის სიხარული და ცხოვრება დაუსრულებელი. ერთმა ინდებოს, რომ ეს სული აი ყოფილიყო, სადაც განები განისვენებენ. ძალიან მძიმეა ადამიანურად განშორება მამა იოანესთან, მაგრამ უფლის განგება ჩვენ ვერ შევეწინააღმდეგებით, როლ შეგვიძლია მხოლოდ ორჩილებით მივიღოთ ეს და სხვა არაფერი გრჩება თუ არა. მასე ლოცვა და შევედრება უფლისადმი, რომ უფალმა მისი სული სასუფეველში დაამკვიდროს. ძალიან მძიმეა ეს განშორება, მაგრამ ღვთის მადლით ალბათ შევხვდებით იმ ქვეყანასაც. ღმერთს ვთხოვთ, სადა სასუფეველში დაამკვიდროს ახლად შესვენებული მამა იოანეს სული. თორმეტ თებერვალს მსოფლიო ბანი და დიდი ქველმოქმედი პაატა ბურჭულაძე 60 წლის გახდა. ვულოცავთ მას იუბილეს და გთავაზობთ ია დიგინაშვილის სიუჟეტს, რომლებიც სრულად ასახავს იმ მოვლენებს, რომლებიც ამ დღესთან დაკავშირებით ხდებოდა. ქართველი ერის საამაყოშვილის პაატა ბურჭულაძის 60 წლის იუბილე გრანდიოზულად აღინიშნა. თორმეტ თებერვალს სპორტის სასახლეში სახელოვნებო ინდუსტრია არტ-პალასის ორგანიზებით მსოფლიო ბანის იუბილესადმი მიძღვნილი კონცერტი გაიმართა. გრანდიოზულ კონცერტს, რომელიც ფრანგულ და ქართულ ენებზე მიმდინარეობდა, მსოფლიოს კინოლეგენდა ალენ დელონი გაუძღვა. კონცერტში მონაწილეობის მისაღებად საქართველოს 15 ქართველი და უცხოელი საოპერო ვარსკვლავი ასტუმრა. საგანგებოდ კონცერტისთვის სპორტის სასახლეში პირველად აშენდა ვიოლინოს გასაღების ფორმის უპრეცედენტო მასშტაბის სცენა. გაერთიანდა თბილისის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრისა და ევგენი მიქელაძის სახელობის თბილისის სიმფონიური ორკესტრები, რომელთაც ორი დირიჟორი, ჯანლუკა მარჩიანო და ნიკა რაჭველი დირიჟორობდა. ქართულად მისამების შემდეგ ალენ დელონმა სცენაზე იუბილარი პაატა ბურჭულაძე მიიწვია, რომელსაც დარბაზში მყოფი მსმენელი დიდი ოვაციით შეეგება. მიუხედავად საზოგადოების მხრიდან ორგანიზატორების მიმართ გამოთქმული საყვადურებისა, რაც კონცერტის დაგვიანებით დაწყებასა და სპორტის სასახლის დარბაზში შესვლას უკავშირდებოდა, საღამო მსრული ანშლაგითა და მქუხარა ემოციებით ჩაიარა, რითაც საზოგადოებამ კიდევ ერთხელ გამოხატა უდიდესი სიყვარული იუბილარისადმი. ნინო მაჩაიძის, მაყვალა ქასრაშვილის, იანო თამარი ალიბეგაშვილის, ანიტა რაჭველიშვილის, თამარ ივერის, ნინო სურგულაძის, მარიკა გულორდავას, თეონა დვალის, ნანა მირიანი ქავთარაშვილის, ოლგა ბოროდინას, ირინა მაკაროვასა და ლიანა ისაკაძის გამოსვლებს მქუხარა ემოციები აცილებდა. თუმცა მთელი საღამოს განმავლობაში საზოგადოების განსაკუთრებული სიყვარული ფრანგის სტუმრისადმი იყო მიმართული. კონცერტის გამართვამდე ერთი დღით ადრე ალენ დელონი მედიას შეხვდა. მსოფლიო კინოლეგენდამ პრესკონფერენციაზე გულწრფელად გვისაყვადურა ქართველებს.
ცხოვრებაში პირველად ვარ საქართველოში. ეს მე არ უნდა მისაყვედურო. უსაყვედუროთ ქართველებს, რომლებმაც ადრე არასდროს დამპატიჟეთ. რატომ? წარმატება რომ მქონდეთ, ცხოვრებაში უნდა გააკეთოთ ის რისკეთების სურვილიც ნამდვილად გავა. ჩემი პრივილეგია ის იყო, რომ მთელი ცხოვრება ვაკეთებდი იმას, რაც ძალიან მიყვარდა. მსოფლიოში მილიარდობით ადამიანია ისეთ მდგომარეობაში, როდესაც აკეთებს ისეთ რამეს, რაც საერთოდ არ უნდათ. არსულთ. თუ ნამდვილად გიყვართ ის, რასაც აკეთებთ, და თუ ყველაფერს აკეთებთ ამისთვის, იძულებულიც ხართ, რომ წარმატებაც ჰქონდეთ. ალენ დელონმა ღიად ისაუბრა თავის განვლილ და ამჟამინდელ ცხოვრებაზე. ჩვეული გულახდილობით უპასუხა ჩვენს მიერ დასმულ შეკითხვას თანამედროვე კინემატოგრაფიასთან დაკავშირებით. მაინც და მაინც არ მიყვარს. კინო, რომელიც მე მიყვარდა, ეს იყო წითელი სავარძლებით მოწყობილი კინო დარბაზი, სადაც ჩუქიქრებოდი, იყავი შენ შეყვარებულ გოგონასთან, თუ საცოლესთან ერთად, და ოცნებობდი. ახლა კინო დარბაზში აღარ ოცნებობ. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსმა, ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ ალენ დელონის საპატრიარქო რეზიდენციაში 11 თებერვლის საღამოს მიიღო. ვილითავად მოგესალმები საქართველოს ეკლესიისა და პირველად ჩემი სახელით. ეს არის პირველი ვიზიტი ჩემი საქართველოში. საქართველო ვიცნობ თქვენ, შეიძლება უფრო მეტად ვიდრე სხვა ქვეყნები და სხვა ერები, და ძალიან უყვარხართ. ჩვენ მედიები ვართ, რომ ხვალ ვიზეიმებთ ბატონ ტატას სამოსაიბილე მეარმამდე წლისა, ასე რომ მთელი საქართველო ზეიმობს მისაიბილეო თარიღს და ველი ჩამობრძანება ეს ორმაგად დიდი ზეიმია საქართველოში. ღმერთი იყოს თქვენი ფარველი. თქვენი უწმინდესობა, ეს ნამდვილი პატივია ჩემთვის. ბედნიერი ვარ აქ ყოფილი. ჩემს ცხოვრებაში პირველად ხდება, რომ ასეთ სიტუაციაში ვიმყოფებ. თქვენი უწმინდესობა, მე აღარ ვარ ახალგაზრდა ადამიანი. ამას იმიტომ ვამბობ, რომ ჩემი ასაკიდან გამომდინარე, ცხოვრებაში უკვე მაქვს გარკვეული გამოცდილება, მაგრამ ჩემს თავს ასეთი მნიშვნელოვანი რამ პირველად ხდება. როცა მე ვცხოვრობ ამ წუთებით, თქვენი და პაატას წყალობით, ღმერთი გფარავდეთ და ნამდვილად მინდა გითხრათ, რომ მას შემდეგ, რაც დედამიწაზე ვარ, მხოლოდ ღმერთი მფარავს და ღმერთი მიცავს. ერთ რამეს თქო ღმერთს მე, ძალიან მოკლედ. თქვენი თავი მხოლოდ ჯანმრთელად და კარგად. იმიტომ რომ ეს არის გარანტია იმისი, რომ სანამ თქვენ კარგად ხართ, ჩვენ ყველანი ღმერთის მფარველობის ქვეშ ვართ. და რაც შეეხება ჩვენი ძალიან დიდი პატივსაცემი სტუმრის ჩამოგზავნებას საქართველოში, მე ვერც კი ვიფიქრებდი ჩემ ცხოვრებაში, რომ მე ესეთი პატივი მექნებოდა, რომ ჩემს დაბადების დღეზე ის ადამიანი ჩაუბრძანდებოდა, რომელიც ჩემი ახალგაზრდობის, ბავშვობის და ყველაფრის რაღაც ძალიან დიდი ოცნება იყო და მე ვბაძავდი მას. საქართველოში ალბათ არ არის არც ერთი ახალგაზრდა ბიჭი ჩემი ასაკის, ხოლო შემთხვევაში ახალგაზრდას ვიძახი, რომ არ ბაძავდეს მას და მის გმირებს. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველას, ვინც მე მილოცავს, და კიდევ ერთხელ შევთხოვ ღმერთს, რომ თქვენი თავი კარგად მოხდეს. საპატრიარქოში მის საპატივსაცემოდ გამართულ საღამოზე მსახიობმა პირველად მოისმინა ქართული საგალობლები, მათ შორის მისი უწმინდესობის ილია მეორის ღვთისმშობლისადმი მიძღვნილი ავე მარია და სანქტუსი. ყოვლადწმინდა სამების საპატრიარქო ტაძრის გუნდმა ალენ დელონისათვის ქართული ხალხური სიმღერები შეასრულა. ჩვენ ვიყავით, ჩვენ ვიყავით, ჩვენ ვიყავით.
Mă უწმინდესობამ ფრანგის სტუმარი სპეციალური საჩუქრებით დააჯილდოვა და დალოცა. Ილია მეორესთან შეხვედრამ დიდი პატივი და სიხარული მომანიჭა. ალენ დელონმა საქართველოს 3 თებერვალს დატოვა. ქართულ ხალხს კიდევ კარგა ხანს ემახსოვრება მსოფლიო კინოლეგენდა, რომელიც საქართველოში პირველად და ვიმედოვნებთ არა უკანასკნელად საუკუნის ერთ-ერთი უდიდესი ქართველის პაატა ბურჭულაძის იუბილესთან დაკავშირებით ესტუმრა ჩვენს ქვეყანას. Ცოტა ხნის წინ გერმანიაში აღმოაჩინეს პირველი მსოფლიო ომის დროს გერმანიაში ტყვედ ჩავარდნილი ქართველების სიმღერების ჩანაწერები. ნახეთ სოფო ჩაჩიშვილის სიუჟეტი არქივზე, რომელიც 100 წლის შემდეგ სამშობლოში დაბრუნდა. Ასი წლის წინ რუსის ფონოგრაფიული კომისია საკუთარ ტერიტორიაზე მდებარე სამხედრო ბანაკებში ტყვეებისგან სიმღერებს, ლექსებს და თქმულებებს იწერდა. მათ შორის იყვნენ ქართველები, რომლებიც ვერც კი წარმოედგენდნენ, თუ ოდესმე მათი ნანგარი მათივე ქვეყანაში ქართული მსმენელის ყურამდე მივიდოდა. ტყვეობაში მყოფებს ომიდან დაბრუნების შემდეგ ამ ჩანაწერების არსებობის შესახებ არავის უთქვამთ. საგანგებოდ მალავდნენ, რადგან ეშინოდათ გადასახლებისა და რეპრესიების. პლატონ შერვაშიძე ერთ-ერთი ქართველია, რომელიც გერმანიაში ტყვეთა ბანაკში მღეროდა. სამხედრო ექიმს ჯერ რუსეთ-იაპონიის ომში მოუწია ტყვეობაში ყოფნა, შემდეგ კი პირველ მსოფლიო ომში გაიწვიეს. გერმანიაში მოხვდა ტყვეთა ბანაკში, ზაგანის ტყვეთა ბანაკში. ეს ალბათ იტყოდნენ სპეციალისტები. Ეს გერმანიის იმპერიაში შედიოდა, მაშინ ეს დღევანდელ დღეს ეს პოლონეთის ტერიტორია ზაგანის. Onda საინტერესოა ის, რომ ამ ზაგანის ტყვეთა ბანაკში იყო 9 წარმომადგენელი სამეგრელოდან და 3 გურიიდან. Და მე რომ მოვისმინე ეს ჩანაწერები, ყველაზე კარგი ჩანაწერები გაკეთდა ზაგანის ტყვეთა ბანაკში. 7 სიმღერაში მონაწილეობს ბაბუაჩემი. ამ ჩაწერის დროს ძალიან გახარებული ვარ, რომ ბაბუაჩემის ხმა გავიგე 100 წლის შემდეგ. ეს უნიკალური შემთხვევაა, რა შეგვიძლია. ჩანაწერები გერმანიის ფონოგრამ არქივმა საქართველოს ცოტა ხნის წინ გადმოსცა. ტყვედ ჩავარდნილი 19 ქართულის მიერ ნამღერი სიმღერების ჩანაწერის გამოცემა გერმანიის ფონოგრამ არქივის თანამშრომელმა სუზანა ციგლერმა მრავალხმიანობის კვლევის ცენტრში შესთავაზა. აუდიო ჩანაწერების გარდა ქალბატონმა სუზანამ ჩამოგვიტანა დოკუმენტური მასალა. ეს იყო კითხვარები, რაღაც ანკეტები, ოქმები, სიმღერების ტექსტები იქვე გერმანულ ენაზე ჩაწერილი. ამ ყველაფერი ამ მასალის მიხედვით ჩვენ გავერკვიათ. ჯერეთი თარიღი ეს იყო 1916-18 წლები, როდის იყო ჩაწერილი სიმღერა. ამ კითხვარებში იყო მოცემული გარკვეული ინფორმაცია შემსრულებლების და სიმღერების შესახებ. ეს იყო სახელი, გვარი, ასაკი, ვთქვათ, რომელი საქართველოს რომელი კუთხიდან იყო, რომელი სოფლიდან. ამავე დროს სიმღერის ტექსტები, რომლებიც ზოგი თავისი ხელითვე იყო მომღერლების ხელით ჩაწერილი. ჩვენ დავიწყეთ მუშაობა როგორც აუდიო მასალაზე, ასევე მომღერლების მოძიება დავიწყეთ. ამისათვის რამდენიმე ტელე და რადიო ეთერში გავაჟღერეთ ეს ინფორმაცია და შემოგვეხმიანა მართლა ბევრი შთამომავალი. ეს იყო ფაქტიურად პირველი ჩანაწერები, რომლებიც ქართული ხალხური მრავალხმიანი სიმღერისა, რომლებიც მოისმინეს გერმანელებმა. განსაკუთრებით დიდი ყურადღება გერმანელ მეცნიერთა, დიდი ყურადღება მიიქცია გორულმა და აი მრავალხმიანმა სიმღერებმა, რადგანაც ისინი იკვლევდნენ საერთოდ მრავალხმიანობას ევროპულს და უცებ წააწყდნენ ასეთ რაღაც მარგალიტებს, რომლებიც არ ჰქონდათ გაგონილი.
Am proiectul să se bubește să rămână gavige, orieta stotmenzulis, zapulși, zugdici, gavi, ceasului. Te knate se macalbaton, mi trebuie să imediți televizii, babuși în Sahelia, se ne suda, simgherada, pe oba, se ne suda. Pili și ce am avut, nahe, ce am avut, zali, gami, urbi, zali, gami, harda, zana, relebului, gavi. Mi vede conservatorul și de mi vede, ne este biografie, monacemia. Arhivși, cărgat nobili simbări biscansuva bulgariente biscarda, își te bicișarul mătărsi băbicișe să cheb acam de arvit sădit. Acum ochindă, Criste arătgas, sărgom sărgaloblis variante, ucnobi variante, romasat megreli chemtrule blebi, astrule benda, savara udot chemtrule băsii, os martolis sărgaloblos colis nimușebi, romlebit chemtui sărgam de ucnobi. Ari s-a gretu arti calacuri nimuși, strapiezme, tchoreba, tchoeni, romulit, romulit, arsebebat, tchoeni, acam de colșem, tchoeni, arvit, sodit. Tchoeni, smir, mumzadebul, da, gamutsebul, masala și, da, le-am braul pe rumna, dar armut gemili, s-a cartul, schodos, făcut hebis, sopluri. Tradiția simbolul tradiției, are să grețe calacuri să simbolul nimușebi, dar are să rămâne mesa galopeli. Tu ești un chem strulebule, bisquat este cu trist armament genlebi, icoanele robotului tău. Magram mat martla tare ciolebule, bat muacherche sam nimușebi, șes struleba. Acuhte barogurt, erthmiani simbolebi, are să se ve, orthmiani nimușebi da. Odată nișmelovani, rasarista, urat că basi props, are samhmiani, delertuli, poliponiuri, nimușebi, escahlaut, megruli, da guruli simrerebi. Odstarva ianuars, pirulim soplio, mistrost, ochavar, niljarska, cebis, mesesurile buli, cartuli simrereb, de sagaloblebi, et grebulat gramoica. Odhunsta tam de simrereb, de grebulși, samutsta hutișevita. Acest proiect e un funcțion, da? În ceea ce privește cultura, se adresează la Sfisa Ministrul Finanțelor, Harda Gerit. Domnul Ghitratrom, Rogorski, tema Gahta, Snobili, Ra Temas, Ra Iknebodam, Ignis, Shiktavsida, Ra Smiezhunebodaigi, Mis Dapina Sebastian, Tinahmde Gobar, Shekhvedria. Radgan, Salen. Sitcos Advilia, Armoid Gino, Ra Nișnuloba Aks, cartule bistvis, cartule istoriistvis, cartule culturistvis, asit listin, tobe cartule bistgan, cazerili simgerebis, gamom zeurebasta, mis ajgerebas helahla. Amitom am țigmze. Mușaobis procesi, germanul de cartulim hare, tradie mușaobda, și tanhme bulat. Magram germanul hare zeleng argat esmoda, rom es centuiz nișnulovanie, magram matuisat zelen nișnulovanie. Es argat gamucita, sota și rozima și rom proiectis prezentația ze, ce am uida, fonogram archivist directorii, patonul Lars Christian Kochi, da, Cignis redactorii, Cadia, Suzan Ziegleri. Am canapiruba rasepkivelia, tut im masalis girebule, am romelit audio, masalis eda cerilobiti documente, bis girebule, am romelit mugațul, dacă un german l-am harem. Da, gardamisa, tavisavat am Cignis Shiktavsma, romelit Sheitsavs, Calbaton Suzan Ziegleris statias, imi se saheb tu rogor mibdinare obda chatsera asit listin, Germania și, etsniere bismier, Sheitsavs, Cems, Batara Narkoev, sati imi se saheb tu rari se centuis, da, sfatul și ori sac, dar în sac interesul sac itchit, ne picrup sac interesul sac itchit, sac itchit, sac itchit, Radgan Rodes, a sam simgere, a sit erden, na Germania și, mesinerebs gaucin dat, a seti kitwa, rogur se zlot, a iam schadas hua soplidan, tu schadas hua adgilidan, se krebel adamianeps, a sem obrat se esulebinat, es mravah mianoba. Da, șemdec
თავად აღნიშნავდნენ, რომ აი ქართული მრავალხმიანობის ჩაწერის ფაქტმა და ამ სიმღერების გაცნობამ ევროპა მრავალხმიანობის ახალ გაგებამდე და ისინ პირდაპირ ამ რევოლუციამდე მიიყვანა, რადგან ასეთი ტიპის მრავალხმიანობა მათ მოსმენილი არ ჰქონდათ. ასე მღეროდნენ ჩვენი წინაპრების საუკუნის წინ, მღეროდნენ ჭირსა და ლხინში, ტყვეობასა და განსაცდელებში. ეს სიმღერაც სამშობლოს მონატრების ტკივილია, ტკივილი, რომელმაც სამშობლოს საუკუნის შემდეგ იპოვნა. ალექსანდრე ქურხული გთავაზობთ სიუჟეტს პოლონეთის სამეფო დინასტიის შესახებ. რას 35 წელს ქალაქ პოზნანში ლეგენდარული ვოევოდეს ზემომისლის ოჯახში მიეშკო პიასტი, პოლონეთის გამაერთიანებელი და ისტორიულად დასაბუთებული პირველი მთავარი დაიბადა. ტახტზე მიეშკო პირველი 25 წლის ასაკში ავიდა. მართალია მის სამფლობელოს დიდი სამთავრო ეწოდებოდა, თუმცა რეალურად თანამედროვე პოლონეთის ცენტრალური ნაწილის მხოლოდ მცირე ტერიტორიას მოიცავდა. ახალგაზრდა მთავრის წინაშე ბევრი და ერთი შეხედვით გადაუჭრელი პრობლემა იდგა. პოლონური მიწები უამრავ პატარა სათავადოდ იყო დაშლილი. მიეშკო პირველი სამთავროს აღმოსავლეთიდან პაჭანიკები, სამხრეთიდან მადიარები, ჩრდილოეთიდან შვედი ვიკინგები და სლავების ნახევრად ველური მეომარი ტომები, ლიუტიჩები, ჩრდილო-დასავლეთიდან კი დანიელი ვიკინგები ესხმოდნენ თავს. ამასთანავე გამუდმებით იდგა საღვთო რომის იმპერიის მხრიდან დიდი სამხედრო ინტერვენციისა და სამთავროს სრული ანექსიის საფრთხე. ახალგაზრდა მთავარმა პირველ რიგში ამ საფრთხეების მოშორება და მეტიც იმპერიის მოკავშირედ გახდომა გადაწყვიტა. იმ პერიოდში პოლონელები წარმართები იყვნენ. მრავალ რიცხოვან ტომში ქრისტიანული რელიგიის გამოცხადება და გავრცელება ავტომატურად ნიშნავდა რომის პაპისა და საღვთო რომის იმპერიის მხარდაჭერის მოპოვებას. ასეც მოხდა. 965 წელს მიეშკო პირველმა სახელმწიფო რელიგიად ქრისტიანობა გამოაცხადა და წარმართქვეშორდომებში ახალი სარწმუნოების გავრცელება შეუდგა. ამგვარად პოტენციური მტერი საღვთო რომის იმპერია მისი სამთავროს მოკავშირედ იქცა. იმავე წელს მიეშკო პირველმა ჩეხეთის მთავრის ბოლესლავის ასულ დუბროვკაზე იქორწინა და ჩეხებიც მოკავშირეებად გაიხადა. რეგიონში პოლონეთის სამთავროს პოლიტიკური პოზიცია იმდენად გამყარდა, რომ სრული სამხედრო ინტერვენცია რომელიმე მეზობლის მხრიდან ფაქტობრივად გამოიწვია. თუმცა კვლავ ძალზე ხშირი იყო სამთავროს ყველა საზღვართან სხვადასხვა მეომარი ტომის მარბიელი ლაშქრობები. ეკონომიკური მდგომარეობა მიეშკო პირველს არაძლევდა საშუალებას, რომ დიდი არმია ჩამოეყალიბებინა. ამიტომ მთავარმა მცირერიცხოვანი, მაგრამ საუკეთესოდ მომზადებული და აღჭურვილი გვარდია შექმნა. იმ სამხედრო ამოცანებისთვის, რაც პოლონეთის სამთავროს წინაშე იდგა, პატარა, მობილური ჯარი საუკეთესო გამოსავალი იყო. პოლონური გვარდიის ბრძოლის უნარიანობასა და სიმამაცეზე ისტორიულ წყაროებში მათ შორის უცხოელ მომატიანეებთან თითქმის დაუჯერებელ შეფასებას ვიტყუდით. სწორედ ამ პატარა ჯარით, რომელიც 3000-მდე მეომარს ითვლიდა, მიეშკო პირველმა რამდენჯერმე ზედიზე დაამარცხა პაჭანიკები, ვიკინგები და ლიუტიჩები. გაერთიანა თითქმის ყველა პოლონური მიწა და ცენტრალურ მმართველობას დაუქვემდებარა. 972 წელს აღმოსავლეთ მარკის საქსონელ რაინდებთან მოპოვებული ბრწყინვალე გამარჯვების შემდეგ კი პოლონეთის სამთავრო რეგიონის ერთ-ერთ უძლიერეს სახელმწიფოდ იქცა. ცნობილმა ებრაელმა მოგზაურმა და მემატიანემ იბრაჰიმ იბნ იაყუბმა, რომელიც არაბულ ენაზე წერდა და რომელიც მიეშკო პირველის თანამედროვე იყო, პოლონეთის სამთავროში მოგზაურობისას ისტორიას საინტერესო ჩანაწერები შემოუნახა. მიეშკოს ქვეყანა სლავების სამთავროებს შორის ყველაზე ძლიერია. აქ უხვად არის ხორბალი, რძე, ხორცი და თევზი, კინა, სპილენძი, ოქრო და ვერცხლი. მიეშკო საკუთარ მონეტებს ჭრის. სხვა ქვეყნის ფულით აქ ვერაფერს იყიდი, გადასახადების და ჯამაგირის მიეშკოს მონეტებით გაიცემა. მას ყავს ძალიან პატარა ჯარი, რომელიც სულ 3000 კაცს ითვლის, თუმცა ისეთი მეომრები, რომ მათი ასეული თავისუფლად გაუმკლავდება ათასეულს. მიეშკო საკუთარ ქვეშევდომებზე ზრუნავს, განსაკუთრებით კი ღარიბ ახალგაზრდებზე, რომელთაც ოჯახის შექმნა უნდათ. აქ ათასობით ასეთი ოჯახია, რომელსაც მზითვი თავად მეფე მისცა.
Mieshko pirveli 992 წელს გარდაიცვალა. Samtaro misma vajma, Boleslav mamatsma chaibara, romelmats polonuri sakhamtsipo zlierebis akhal simaglaze aiqvana. Მართლმადიდებელი სამყარო დიდი მარხვისთვის ემზადება ორშაბათი და ყველიერის კვირა იწყება. ვულოცავთ ყველა მართლმადიდებელს დიდი მარხვის დაწყებას. ჩვენი გადაცემა დასრულდა. დასასრულს შეგახსენებთ, რომ გადაცემა კვირა ეკეს ნახვა შეგიძლიათ როგორც საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსლოვნების საიტზე. ერთსლოვნება.gr, ასევე ტელევიზიის Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე. გემშვიდობებით და დასასრულს მადლობას ვუხდით ჭიპლარის სისხლის ბანკს GeoCorp-ს მეგობრობისა და თანადგომისთვის. ღმერთს ებარებოდეთ. Მალე თქვენს ოჯახს ახალი წევრი შეემატება. თქვენ პატარას ჯანმრთელობაზე ზრუნვას მის დაბადებამდე იწყებთ. GeoCorp-ი, ჭიპლარის სისხლის უმსხვილესი ბანკი საქართველოში. გახსოვდეთ, მხოლოდ ერთხელ მშობიარობის დროს გეძლევათ ეს უნიკალური შესაძლებლობა. GeoCorp-ი, მომავლის მედიცინა თქვენი შვილების ჯანმრთელობისათვის.